Mutter Wiese. Ოთარ რამიშვილი თბილისის ბუნების ნაყოფია, ოთარი თბილისური სიმღერის სუნთქვა. ოთარს მშვენივრი ლექსებიც აქვს და იცის თავის სიმღერას რა ლექსიც მოუხდება. ჯანსუღ ჩარგვიანი. ქარივით მოხეტიალე და უდგრომელი ნიადაგ მოფუსფუსე, სიცოცხლის უშურველად მრქვევი, უბრალო და კეთილი, ან სასურველი სტუმარი, ან გულუხვი მასპინძელი, დიდთან დიდი და პატარასთან პატარა, ოღონდ ისე რომ შინაგანად არასოდეს იცვლებოდა, თავის თავს, თავის სტილს არ ღალატობდა რევას მიშველაძე. ალბათ მიხვდა ჩვენი მსმენელი დღეს ჩვენ გადაცემა. ვიწყებთ გადაცემათა ციკლს, რომელიც მიეძღვნება ოთარ რამიშვილს. ნია ბაღდაძე, მოგესალმებით ჩემს ძალიან ძვირფას სტუმართან ერთად, ბატონი ოთარის ვაჟი, ერთ-ერთი მიშა რამიშვილი დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ, თავად მუსიკოსი, კომპოზიტორი და ასევე ლექსების ავტორიც. ესე რომ მამას ხაზი მიშამ გააგრძელა, მე მგონი. როგორც ჩანს, და არა მარტონე. ძალიან მიხარია, რომ დღეს ჩვენ აი ამ გადაცემათა ციკლს ვიწყებთ, იმიტომ რომ ვფიქრობ ოთარ რამიშვილს წარმოვაჩენთ სხვადასხვა რაკურსით, ასე ვთქვათ, ხო? იმიტომ რომ ეს იყო მართლაც ბუნებისგან დაჯილდოვებული მრავალმხრივი ნიჭით ხელოვანი ადამიანი, რომელიც წერდა სიმღერას, წერდა ლექსებს, თავად იყო ვირტუოზი შემსრულებელი, მღერო და ასე შემდეგ. აი როგორც აღმოჩნდა, 230 სიმღერის ავტორი ყოფილა ბატონი ოთარი და 700-ზე მეტი ლექსის. აი ხა ჩვენ ვიხილეთ ხოჩოს ისტორიული კადრი, ეს პაიმანი ვერაზე ყოველას კარგად ახსოვს, რომელი წელია ზურა გამახს? ეს არის 1982 წელი. 82 წელი. როდესაც პირველად ბატონმა გიზო ნიშნიანიძემ ასეთი სურპრიზი გაუკეთა თბილისს და პაიმანი გააკეთა ვერაზე, სადაც აბსოლუტურად ამას მოყვა, შემდეგ უკვე ძალიან დიდი აღიარება ბატონი ოთარის, იმიტომ რომ ქალაქში ყველა მიცოდა ოთარ რამიშვილი და ხშირად იყო ესეთი რამ ღეროდან მის სიმღერებს და არ იცოდნენ არც ავტორი ვინ იყო ამ სიმღერის და უბრალოდ აი გახალხურებული იყო და ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია რა საკვირველოდ ესაც გახალხურდება რომელიმე ხელოვანის შემოქმედება, ეს უკვე ბევრს ნიშნავს და სხვათაშორის ვახუშტი კოტეტიშვილი წერს ასევე რომ ქალაქური ფოლკლორისგან არისო ამოზრდილიო ოთარ რამიშვილი და ამაშია მისი განუმეორებლობა და აი ესეთი ქალაქური ფოლკლორის ინდივიდუალი
ზირებული სახეა, აი ესეთი განმარტება აქვს მას. ეს ადამიანი, ერთი ადამიანი რომ იყოსო კომპოზიტორიც, ტექსტის ავტორიც, მომღერალიც და ესეთი შემსრულებელი, ეს რასაკვირა განსაკუთრებული მოვლენა და განსაკუთრებული ფენომენი. და შემდეგ ადარებს ის, რომ არიან ასეთი ხალხო მომღერლები, რომელთაც ბარდებს უწოდებენ, საფრანგეთში შანსონიეს, ტრუბადურს ასევე, გერმანიაში არიან მინეზინგერები, აღმოსავლეთში იყვნენ ასეთი აშუღები და ასეთი გაგები, თუ ოთარ რამიშვილიც ამ ზოგად საკაცობრიო კლასიფიკაციაში შედის. ესეთი განმარტება აქვს, ისე რომ ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანის გამონათქვამია და ალბათ დავიწყებთ პირველ გადაცემას იმით, რომ ავტობიოგრაფია უწერია ერთ-ერთ წიგნში ბატონოთას ესეთ სახასიათოდ და მე მინდა რომ მის ოჯახზეც ვთქვათ, მაგრამ სმენელია უკვე ხაზე, მეჯერ ნომერიც არ გამომიცხადებია ტელეფონის. გისმენთ, გისმენთ. დია. ალო? დია. მოგესალმებით, ქალბატონია, ძალიან გამეხანდა რომ ბატონი მიხეილი ყავთ სტუდიაში. ბატონო მიხეილ, მოგესალმებით, დიდი პატივისცემით, დიდი სიყვარულით. თქვენი მამიკოს სიმღერები პოპულარული იყო, არის და იქნება დარწმუნებული ვარ მომავალ თაობებშიც და მე დისკიც მაქვს და ფონოგრამა მქონდა, მქონდა კიდე მაქვს ახლაც ფუტკარი, აი ზეღარ რომ ილაპარაკეთ, თქვენ ფუტკარი არის ერთ-ერთი ძალიან პოპულარული სიმღერა. აი ხა მე მოკლედ გეტყვით, იქით რაშია საქმე დღეს ჩვენ. სხვადასხვა ერთი სიურპრიზი გვაქვს ჩვენი მსმენელისთვის, რომ ისეთ სიმღერებს გავაჟღერებთ, რომელიც ნაკლებად არის ცნობილი. არის რამდენიმე განსაკუთრებით პოპულარული სიმღერა, რომელსაც მართლა ყველა მღერის, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ბატონ ოთარს აქვს შესანიშნავი რომანსის ტიპის სიმღერები, რომელსაც დღეს ჩვენ მოვისმენთ და დიდი მადლობა ზარისთვის. მოდი ახლა მიკროფონს მოუსმინოთ. დიდი მადლობა. Ну, პირველ რიგში მე ძალიან მოხარული ვარ, რომ აი ისევ და ისევ იწყება თბილისში აი ამ ადამიანების შემოქმედებაზე საუბარი, ხალხს რო არასდროს არ დაავიწყდეს, იმიტომ რომ ყველა სჭირდება ის ნოსტალგია, რაც ვთქვათ, ურთიერთობიდან მომდინარეობს და მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ პირველ რიგში. ეხლა რაც შეეხება მამაჩემის ბიოგრაფიას, ნუ ცნობისთვის, დაიბადა 1934 წლის 24 ოქტომბერს და ნუ თავიდანვე იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ ოჯახში ცხოვრებული ბაბუა ჩემი მიხეილ რამიშვილი საუკეთესო მღეროდა, საუკეთესო ვისახელსაც ვატარებს, საუკეთესო ლექსებს წერდა ბაბუა ჩემი, არა გადასარევად მღეროდა ბებია ჩემი მარიამ მაისურაძე და მამიდა ჩემი კიდე ნეიო, რომელიც აი ამ გარემოში გაიზარდა ოთარი. ერთად იზრდებოდნენ ჩვენ. და ბებია უკრავდა გიტარაზე რამდენადაც. ბებიაც უკრავდა გიტარაზე, ბაბუაც უკრავდა გიტარაზე და ერთად მღეროდნენ დუეტს და აი ამას შემყურე მამაჩემი და მამიდაჩემი აი ამ გარემოში გაიზარდა. გარდა ამისა, მამაჩემმა ჩააბარა სკოლა, როცა ვაშთა გიმნაზიაში სწავლობდა მაშინ, როცა დაამთავრა ეს ხამის სკოლას ეძახოდნენ. შემდეგ ჩააბარა უცხო ენათა ინსტიტუტში. მანამდე მე მგონი მუსიკალურ სასწავლებელშიც კონტრაბასზე. კი, კონტრაბასზე იყო ქსენია ჯექიას ნომერ პირველი ბალანჩევაძის სახელობის სასწავლებელში. მესამე სასწავლებელი იყო ეს, დიახ. კი, მესამე სასწავლებელი. შემდეგში ჩააბარა უცხო ენათა ინსტიტუტში, სადაც მამიდა ჩემი სწავლობდა და იყო ეგეთი კვარტეტი, ესე რომ ვთქვათ. სამი გოგონა მღეროდა და მამაჩემი უკეთებდა აკომპანიმენტს. Ну, შესაბამისად, ну, იყო პერიოდები, გასტროლები ქონდათ, მაშინ საბჭოთა კავშირი იყო, სხვადასხვა ქალაქში. მაგრამ არ დაამთავრა უცხოენათა ინსტიტუტი და ჩააბარა მე სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტში მამაჩემ. იქაც არ დაამთავრა. იმიტომ რომ აი ხო წერს ბატონი რეზუმეშია და დაუდგრომელი და სულ არ შეიძლება ერთ ადგილას არ შეეძლო. და აქედან გამომდინარე, მისი ბიოგრაფია იწყება ძალიან პატარა ასაკიდან, როდესაც ის გიტარით ხელში რო გავიდოდა სახლიდან, ბებია ჩემი, ბაბუა ჩემი, მთელი ახლობლობა ეძებდნენ, სად იყო ოთარი წასული. ოთარი მიდიოდა ვაკის პარკში, თავისთვის ჭიდებოდა და იწყებდა გიტარაზე დაკვრას. ძალიან დიდი როლი ითამაშა მის შემოქმედებაში, როდესაც მან პირველად ნახა, სულ ყოველთვის იხსენებდა მამაჩემი ძაღნიძეს და ჩხიკვაძეს.
იმათ შემკურე აი და აიყვნენ ადამიანები, რომლებმაც ძალიან დიდი გავლენა მოახდინეს თვითონ მთელ თბილისზე. ესეთი ისე. დიახ, აი მაშინ შემოვიდა ეს გიტარა სწორედ. მაშინ შემოვიდა და ედუარდ სეფაშვილი. კი ბატონო, ყველანი. და თავიდან მამაჩემი უკრავდა შვიციმიან გიტარაზე. მერე შემდეგ უკვე გადაიყვანა კლასიკურზე და უკვე თავისი სტილი, თავისი აბსოლუტურად ინდივიდუალური და არავის რომ არ გავს. და სიმღერების წერა ძალიან პატარა ასაკიდან დაიწყო, დაახლოებით 10-11 წლის იყო, როდესაც აი დაიწყო ეს სიმღერების შექმნა ლექსებთან ერთად და შემდეგ უკვე აი მთელი ეს პერიოდი. იცით რა, მე ერთი რა მახსოვს, ასევე წავიკითხე, მე მგონი საწოცო ცაცია იყო თვითონ. კი, ცაცია იყო თავი. და იმდენად იმუშავა თავის თავზე, რომ გადაიყვანა. ცაცია იყო, კი, ცაცია. თავს კიდევ ორი არაჩოლებრივი ვაჟი ყავს, ზურა ყველამ კარგად იცის რამიშვილი. ძალიან ცნობილი, კი ბატონო, ცნობილი ჯაზ პიანისტი და ლევან რამიშვილი. ისინიც ალბათ სხვა გადაცემებში იქნებიან ჩემი სტუმრები. აი ხა მოვისმინოთ ერთი მშვენიერი სიმღერა, რომელიც 1957 წელს არის დაწერილი. სიზმარი. ნიავმა დაუბერა თმამი ქუჩრა ტირალს ოცნება მიწყო ფრენა დამტოვა წყაროს პირას გარემო ზურნელს აბრკვე ეალერსება ჯადას გაბორჩგნილია ზანე კრძალვითუ მხერის ნანა ამ სილამაზის ბარს რომ გადავავლე თვალი ვეღარო ამჩნევდი დაღლას შენ მყავდი საფიქრალი ამ ოცნებების ზღვაში სიზმარს ავხადე ბარდა არავინ დამხვდა ზარში შენი სურათის გარდა არავინ დამხვდა ზარში შენი სურათის აი ასეთი შესანიშნავი ადრეული სიმღერა და სხვათაშორის შენ თქვი მიშკო რომ ძალიან ბევრი სიმღერა და ლექსი გაბნეულია და ძალიან ბევრი ერთით როგორი რაღაცა არის რომ აი რაც კი თავ მოყრილია ესე რომ თქვა და რაც კი დღეს კიდე ჩვენ ოჯახში არსებობს ამაში ძალიან დიდი როლი შეიტანა დედაჩემმა ვიცი ქალბატონმა გულნაზიმ რომელიც აი თქვენ წარმოვიდგინეთ ღამე იყო დღე იყო ოთარის мама როცა დაждებოდა თქვა და რაღაცას დაწერდა პირველი ისმენდა დედაჩემს დედაჩემი მწუჩივი აგროვებდა ამ ყველაფერს და მე ვიცი რომ აი ძალიან აი მეგობრებთან ერთად როცა იყო აი უცებ დაწერდა სიმღერას დაწერდა ლექს იმღერებდა და ტოვებდა იქვე და მიდიოდა ну ха იყვნენ მისი მეგობრები რომლებიც არაერთხელ მოსულა როგორც მე ვიცი და ეუბნებოდნენ ოთარ აი შე რო სიმღერა დაწერე რატო მომღერე ხარ და ეკითხებოდა რომელი სიმღერა დავწერო და უმღეროდნენ მე თვითონ და უი მე უკვე იხსენებდა რა ხო დავწერე მაგრამ აღარ მახსოვსო რა და მიუხედავად ამისა მე ყოველთვის ვეუბნები კიდე ვისაც ხვდები და ვისაც ვიცნობ რომ ვინმეს თუ რამე გააჩნია мамаჩემის ან ჩანაწერი ან რამე ესეთი кай იქნებოდა თუ თქვა რაღაცა აი ტელევიზიის არქივში სამწუხარო ძალიან წირი მასალა აღმოჩნდა სამწუხაროდ მინდა რომ აი ყველაფერი რაც კი мамаჩემთან მემართებაში არსებობს ყველაფერი მქონდეს თამოყრილი რომ ჩემ აი მე ერთ ლექს წავიკითხავ мамას უძღნა ბატონმა ოთარმა შენი სურათი ხელში ავიღე ჩუმად დავიწყე ლოცვა მე შენი ფასი მაშინ გავიგე мамავ დაკარგე როცა ობლობა მხოლოდ მაშინ ვიგრძენი როცა დამჭირდა როცა სულის ჩამდგმელო გვარის მომცემო мамავ შენ სახელს ვლოცავ ასეთი ეს დაწერა мамამ მე ამ ლექსს მე კითხულობ ყოველდღე.
და იგივე შეგრძნება მაქვს რაც თქვა მამას მამაჩემს ჰქონდა მამ თავისი მამის მიმართ იგივე შეგრძნება მაქვს იმიტომ რომ იცით აი ახლა კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ ალბათ მის ბიოგრაფიიდან რაც შეეხება მის ხმას რომელიც იყო მართლაც განმეორებული ეს ღრინწიანი ხმა მაგრამ ისეთ გულით მღეროდა ყოველთვის რომ აი ეს ხმაც არავის არ აღიზიანებდა პირიქით ეს მისი უკვე სტილი იყო და მისი მანერა სიმღერის და ესეთი შემთხვევა 9 წლის ასაკში როგორც ჩანს გურიაში მათი სოფელი იყო ზემოფარცმა და ეხა ეს მოყვებით თქვენ აი ცით როგორც მე ვიცი თბილისში მივხედავთ დაიბადნენ, მაშინ დაემთხვა ომის პერიოდი იყო. და ნუ დაიყვანეს ჩოხატაუში ზემოფარცხმაში, ნუ მაშინ ათანასე ბაბუა, ნუ მამაჩემ ჩემი დიდი ბაბუა, იქ იყო თავის მეუღლესთან. იგონებს თავის ბაბუას და ბიძას. ხო და რო ჩავიდნენ თავის ბიძაშვილებთან ერთად, მაღაზახში მაშინ ჭაჭას ხდიდნენ. და დავლევიათ ახალგაზრდებს ბავშვებს ესე ბავშვებს რა ახალგაზრდებს 9 წელიწადში ბავშვებს ესე რომ ვთქვათ რა და ძალიან ზედმეტი მოუვიდა ისე რომ ცხელი ჭაჭა როგორ ჩანს და ის მახსოვსო რომ ერთადერთი სველ ზეწრებში გავხვია ბებიამისმა ჩემმა დიდმა ბებიამ და ნუ ამის შემდეგ მე გარკვეული პერიოდის შემდეგ ხმაზე მოქმედი და მაგრამ იცით როგორი რაღაცა მე მაგალითად ჩვენთან ოჯახში არის ძველი ჩანაწერები აი 60-იანი წლების დაახლოებით. აი რაღაც მომენტში სიმღერები აქვს შესრულებული ისეთი ხმით, რომ ვერც მიხვდები რომ ოთარი არის და აი რაღაცა იყო პერიოდი რომ მოდიოდა ხმა, მერე მიდიოდა ხმა აი რაღაცა და მერე უკვე დარჩა ეს ხო აი გურიაზეს მშვენიერი ლექსები აქვს და ესე კალამბურებიც ხო ქონდა ახტაცება თუ გინდა უნდა ნახო გურია ხო? მოხარგული მოხატული მთებით გზებით მდინარით დგას გურია მასპინძელი მუდან პირ მომღიმარი, ნადურით და კრიმანჭულით ყოველას მოგვეფერება და შვიდი ხმა შეწყობილი ცისარტყელას ფერება და ესეთი. მშვენიერი, ჩვენ ალბათ პერიოდულად წავიკითხავთ ლექსებს, თუმცა ხატრული კითხვის ოსტატი ნამდვილად თავრა, მაგრამ შეძლების დაგვარათ აი ესე. აი ხო მშვენიერი სიმღერა კიდევ, ოხ, შენ შორსახარ აი ესეთი სახელწოდებით. ახლა ჩემგან შორ სახარ ახალა ჩემგა შორ შენი ჩახუტება შენი თავი ამაჩემდა თვალი გერმე ხუჩება როტი ნაღავ ღმერთ მოუწის მოესრები ამას რომ შემოდები ჩემზე უძინ კოცნა უნდა და ამას რომ როდის ნაღავ ღმერთ მოუწის მოესრები ამას რომ შემოდები ჩემზე უძინ კოცნა უნდა და ამას რომ ვარული დიგელოდება შენი მყუდრო უბანი სათხარ ჩემოცეროდენა სად გადარებს უფალი მოდი მოდი შლი ხელებს სული სევდი მოესრები ამას რომ
ზეუცინ კოცანა უნდა დამასრო. აი არა ჩაოლებრივი რომანსია და დიდი მადლობა მინდა გითხრა მიშა, რომ სწორედ აი ესეთი ისეთი სიმღერები მოგვიტანა დღეს ჩვენ და ვაცნობთ მსმენელებს, რომელიც ნაკლებად არის აღიარებული შესანიშნავი რომანსი და განსაკუთრებით უგდებდი ყურს თანხლებას, იცით, თავისი არაჩვეულებრივი ჰარმონია აქვს, ძალიან გრძნობიარე აკომპანიმენტი, როგორც ღერის თავად ბატონი ოთარი, და ეს კიდევ ცალკე ფენომენი იყო მისი როგორც ვირტუოზი შემსრულებლის გიტარაზე. გიტარას ფლობდა არაჩოულებრო და სოშოს ბატონი ჯემალ ბაღაშვილი წერს, რომ მან გააქართულაო გიტარაო და არ უკრავდა მხოლოდ თავის სიმღერებს, ბოშურ სიმღერებს უკრავდა, კლასიკასაც უკრავდა და ძალიან აი მე მაგალითად გიტარაზე დაკვრა 3 წლიდან როცა დავიწყე, მამაჩემა კლასიკი დამაწყებინა, კლასიკი ერთი კარგი პედაგოგი იყო, ძალიან ბევრი თაობა. ვიცი, ამაზე ვისაუბრებ, რო ეს არის მისი ძალიან დიდი დამსახურება, რომ თაობები აღზარდა მართლაც. გისმენთ, ალო? შუადღეობის გამარჯობა. მოგესალმებით, მიშა. გამარჯობათ. აი ხა დიდი მადლობა დაბადების დღე მაგ და ამაზე кайსას მოვიზმენდი მართლა. ფილოსოფიის ლამაზი სული და სამწუხაროდ დრო უმობელი აღარ არიან ისეთი ხალხი, როგორც мама თქვენი იყო, თემონასლიშვილი, თემოკლიაშვილი, მაგრამ უნდა გაუძლოთ, არა უშავს სამაგეს ხარჩე, წინვალე სიმღერები და მათი შემოქმედება ცოცხლობს, აი ეს არის. რა თქმა უნდა, ცოცხლობს ჩვენ გულებში და ყველაზე დიდი ის კიდე, რა თქმა უნდა, რომ დიდი ხელოვანი იყო და უსაყვარლესი, აი ისეთი პოპულარობა ხალხში, როგ მახსოვს, აი ჩვენ თაობა ზია ოთარს ეძახდა და ესე იყო мамаჩემის თაობა. ძია ვასო გოძირჩი, ეს ორი კაცი მახსენდება, რომ ესე ერთენიერდნე და აი ხა მართლა რაღაცა მომიწევეთ გიგაბიძა, მაგრამ აი პროფესორობა რო ვიცით ქართველებმა ამასინათ ერთმა ჯიგარმა თქვა, რომ ტომ ვეიცის ხმას, კი ტომ ვეიცი ძალიან დიდია, დიდ პატივს სცემს, მაგრამ ბატონი ოთარი ძალიან ლირიული იყო და ტომ ვეიცი ძალიან დეპრესიულია, მე მგონი. აი ხა აი ხა დიდი დიდი მადლობა ზარისთვის და აი ეს წერს ბატონი ოთარი, თუ ჩემი ლექსი ნაღმად აფეთქდა და გადარუჯა ირგვლივ ყოველი, ჩემი ლექსები ხალხში ამღერ და მე მეტიც სახელს აღარ მოველი და ეს არის ამღერებული ნამდვილად და ისე მსმენელია. შემდეგ კი მშვენიერი სიმღერა, როგორ გაფრინდა? თუ ოხრა მშვენიერი ხარ იყო უკვე? არა, არ ყოფილა. არ ყოფილა, ოხრა მშვენიერი ხარ. დიახ, გისმენთ. მოგესალმებით, დიანისალე. გამარჯობა. გილოცავთ ყველა დღესასწაულს, დიდი მადლობა. მიშიკოს რო აი სიმღერები მოიტანდა, ოთიკოს ვიცნობდი, კვაჭიჭოს მე ვიცნობდი ბავშვობიდან, ჯუტუსთანაც რო დადიოდა იქიდან და ისე გამიხარდა, ისე მესიამოვნა ეს თქვენი გამოუქვეყნებელი სიმღერები, რომ დიდი მადლობა ამისათვის. დიდი გაიხარე. მადლობა, მადლობა. აი კვაჭიჭო ახსენა და ზედმეტი სახელი იყო, ამასაც ისტორია აქვს, ხო? მოდით ჯერ მოვისმინოთ სიმღერა, თორე ვერ ვასწრებთ. ოხრა მშვენიერი ხარ. Tu je disti o arulit si la devo
აბა, კიდევ ერთი ისტორია. კვაჭიწოსთან დაკავშირებული. ძალიან ცელქი ბავშვი იყო. ბავშვობიდან იყო დაუდგრომელი და გაკვეთილზე როცა სწავლობდნენ ჩოხატაურში ზემოფარცხმის სკოლაში, იმ პერიოდში მასალბელთან, ხო იცით, ბავშვები რო ხანდახან ცელხობენ, ძალიან ისეთი ლამაზი ფორმით მიუყვანია გურული, გურიაში დაჭერილი ბაყაყი, ესე რომ. და ნუ მასობელი აღფოთებულა და ეს ყვაჭიჭა ვინ მოიყვანაო, ახო და მამაჩემაშენ ყვაჭიჭა რა არისო, ბაყაყს ყია და იმის შემდეგ დაარკვეს ყვაჭიჭო. ხო, და ესე გამყვა ესეთ მეტი სახელი. კიდევ ერთი მშვენიერი სიმღერა, როგორ გაფრინდა. როგორ გაფრინდა თვალს და ხელში ჩვენი ბავშვობის წლების გუნდი, ნატურის აღდენა ამ ქვეყნად დუა ახალგაზრდობა ხთხოვდა მიბრუნდი, გალილ ცხოვრებას ვინ დაგიბრუნე, მეორედ მოსულავის გაუგია, ისე უბრალოდ ვიმშვიდებთ გულებს, ვიგონებთ დღებს რაც გაგვივლია, დღეს რაღაც დიდი დარდი მომაწვა, ეჭმა შემიპყრო სულით ხორცამდის, თეთრი ნაბადი ბიგრმა მომაცვა, უკვე წლებს თვლი მე სამოცამდის, სულ მალე ჩემი მზეც და მნელდება, თვალდაღუჭული გავყვები ბილი, ასიაგაცი რომ დაბერდება სიკვდილის გარდა ყველა გაურბის, როგორ გაფრინდა თვალს და ხელშუა ჩვენი ბავშვობის წლების გუნდი, ნატურის აღდენა ქვეყნად დუა ახალგაზრდობა ხთხოვდა მიბრუნდი. მიუხედავად იმისა, რომ საოცრად სიცოცხლის მოყვარული ადამიანი იყო, ძალიან ბევრი სევდა მის სიმღერებშიც, მის ლექსებშიც. აი ესე წერს თავად, რომ ჩემთან უნდა ყველას ლხინი ბასი ვცდილობ, მაგრამ დროში ვეღარ ვეტევი, ჩემს ქალაქშიც მაკაცი მყავს ათასი, რომ ვეწვიო აღარ ყოფნის ეტლები, ესე წერს. და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი როლი უჭირავს მის პოეზიაშიც, მის სასიმღერო შემოქმედებაშიც ქალს. რა თქმა უნდა. და ეს დიდწილად რასაკვირველია მის მეუღლეს, ქაბოდო გუნას ეძღვნება უამრავი სიმღერაც და ლექსიც. აი მამაჩემისთვის ქალი იყო ფენომენი საერთოდ და მუზას ეძახოდა დედაჩემს. რაი ყველაფერი რაც კი მაქამდეც იმ პერიოდში, როდესაც უკვე ერთად იყვნენ, იქმნებოდა ყველაფერი. აი არ გადიოდა დღე, დაბადების დღე იყო ეს, თუ ახალი წელი იყო, თუ ჩვეულებრივი დამოკიდებულება გუნასისთვის ლექსი რო არ დაეწა. ყველა ლამაზი ქალი ვინც კი გავიდა, ყველა ლექსი, აი ლექსი მხატვრის სიმღერა რო არის, მოყვებოდა აღმართს. ესე სამხატვრო აკადემიიდან მოდიოდა ახალგაზრდა გოგო, გააჩერა ფუნჯებით ხელში, შენო ხატა ბოშვილო, და იმ წუთშივე დაუწერა ლექსი. აი ესეთი დამოკიდა, ძალიან უყვარდა საერთოდ ეს სილამაზე, უდიდეს პატივს სცემდა და ქალი მისთვის იყო ძალიან დიდი ფენომენი. და ეხლა მე უსმენთ ასეთ სიმღერას, გახსოვდეთ ქალი მაინც ქალია. რომ არ დაუჩქნოს სული დარდებმა, ქალს გავთხილება მარად ჟამს უნდა, თორემ შეხელში ზე დადნება ვითარცა თოვლის უმწეო გუნდა, ქალიოც
ხსნების ჯადოქარია ქალს ნუ ჩახედავ თვალებში ვრუდად გახსოვდეთ ქალი მაინც ქალია მოპერება და ალერსი უნდა თუ გინდღე ქონდეთ მარად მზიანი ქალს ნუ ღიმით ფარისეულობენ ყველა გალიყო ლამაზი არის ლამაზი არის თავისებურა ყველა გალიყო ლამაზი არის ლამაზი არის თავისებურა ქალი ყვავილს გავს გიშრის ხალიანს ვისი ღიმილით შენა სექსურ ქალი სიცოცხლის ნაბერწკალია და რომ არ ჩაქრეს სხვასით მოუნდა ქალი მზია და არამყინვარი ქალს ნუ შეხვდებით გარისხებულად ყველა ქალი ხომ ამაყი არის ამაყი არის თავისებურად ქალი ფარია ქალი ხმალია შენი მხსნელი და ფარეში მუდა გახსოვდეთ ქალი ვაინც გალია სიყვარული და ალერსი უნდა გახსოვდეთ ქალი ვაინც გალია სიყვარული და ალერსი მეცესთ ისტორია ვლადიმერ ვისოცკის როდესაც შეხვდნენ ერთმანეთს ბატონი ოთარი და ვისოცკი ნუ მოიხიბლა რა საკვირველია და ეს თი რაღაცაც თქვა რომ მე აღარ დაუკრავ მე მარტო ვიმღერებ იმიტომ ძირითადად აი ამ გიტარის ფენომენზე და შესრულების მასზე ძალიან და აი ალექსანდრე როზენბაუმთანაც ხომნა შეხვედრა მოსკოვში მანუჩი მე სულ 64 აკორდზე ვღერიო მთელ ჩემ შემოქმედებასო და რო ნახა მისი ეს ვირტუოზული შესრულება და ეს ალექსანდრე როზენბაუმაც რომ მოისმინა მახსოვს გიტარა აიღო ალექსანდრემ და დაუწერა თავის და აჩუქა мама ჩემს ის გიტარა, თავისი გიტარა როზენბაუმმა და ეს ხალხთან ხონდა ურთიერთობაც. აი მე მახსოვს ერთხელ ჩვენთან სახლში, იმიტომ რომ მამას მეგობარიც იყო და პირველად რასაც მოათვალიერებდა გიტარა არა, პირველად ეძებდა გიტარას, რომ და აეწყო და ააწყობდა და მე როგორი მაყფილი. შენს ხო კუცნით ამოგიშრობ თვალებს აი ესეთ სიმღერას მოესმენთ სიამოვნებით ვისმენთ მეც აი ამ ნაკლებად ცნობილ სიმღერებს ბატონი ოთარის კუცნით ამოგიშრობ აქსევდიან თვალებს ჩაგი ხუთემ კერში Dagi mishwi debugus Pirvel sigwarulze Umgeriam tovares Im simgerisaule Shentan ertatam sos Pirvel sigwarulze გამოგაბავ ხრებზე გვირილების ბრდებს ერთად შემოვივლით მიტოვებულ ნაპირს ერთად შემოვიფრეთ ჩვენი რმების ბრდებს კოცნი და მოგიშრო მაგცრემლიან თვალებს Chagi khutem mgerchi dagim shvidem guls birvel sigwarule umgeriam tovares akhleim shimre
ბრავო. არეჩულობები იყო ეს რომანსიც და მე მინდა ჩვენს მეზობელს უთხრა იმის შესახებ, რომ ძირითადად მაინც თავის ლექსებზე წერდა ოთარ რამიშვილი სიმღერებს, მაგრამ აქვს ასევე 15-მდე სიმღერა, დაწერილი ტერენტი გრანელის ლექსზე, ჩამოთვლილი გალაქტიონი კიდევ არის. ირაკლი აბაშიძე, ეთერ სამხარაძე, ჩღამაძე. კიდე არის გევინი ჟარაძე. და ძალიან ახასუსად კონკრეტულად და აი ერთი სიმღერა ტერენტი გრანელის ლექსზე შენს მოლოდინში. მე შენზე ვფიქრობ და დიდკოს ხედავ. ფიქრობ და ისევ დიამაზიანი. ცვირფასო მოსულა, რადე გაგიძნელ და ცვირფასო ისთვის დაივიანი. ახლა ეს გრძნობა უფრო მეტია, ახლა ქარები არ ღებენ ტირი. მე შენეგია ჩემს ტრაგედიას და როგორც ბავშვი დაიწყებ პირილს. ასე გაივლის სამება ოხრა შენ მოღვალჭებთან და ტრიხელებით მოღვალ დაღლილი მე თვი როგორ ღარ მოღვალ და ასეთიკი დაულ მობელი და ეს თვალები ჩემი თვალები ლურჯი თვალები ისევ მოგელის. მე შენზე ვფიქრობ და დიდკოს ხედავ. ფიქრობ და ისევ დღეამაზიანი. ცვირფასო მოსულა, რად გაგიძნელ და ცვირფასო ისთვის დაივიანე. ასე რომ დღეს ვისმენთ ჩვენ ოთარ რამიშვილის თითქმის უცნობ სიმღერებს და ასეთი არაერთია და ფიქრობ ჩვენი ახალგაზრდა მომღერლები აიტაცებენ ამ სიმღერებსაც, რომ მათ არაერთი არაერთი სიმღერა უკვე ამის შესახებ სპეციალური გადაცემაც გვექნება, ძალიან საინტერესოდ არის გაკეთებული და სწორედ ეს არის შემოქმედის ძალიან დიდი ალბათ ფასი, რომ დღესაც გრძელდება მისი შემოქმედების მიმართ ეს ინტერესი და იძლევა იმის საშუალებას, რომ ახალ-ახალი ინტერპრეტაცია შეიძლება იყოს. ერთის მინდა დავამატოთ, ეგან ვახსენეთ, რომ სხვადასხვა პოეტების ლექსებზე აქვს და მე რო არ გამორჩეს ვადუ ასათიანის, შოთა ნიშნიანიძის, სამუელ მოძრუშვილის ლექსებზე აქვს დაწერილი და ეს მთლიანობაში როგორც ეგან აღნიშნეთ არის 15-მდე სიმღერა. დანარჩენი უკვე 200-ზე მეტი ოთარის ლექსი არის შექმნილი. ორამ წარეთ იცრემლება ზეცაო. ერთ-ერთი ჩემი საყვარელი სიმღერა და მოვისმინოთ. ორამ წარეთ იცრემლება ზეცაო. შენ ჩემთვის ხარ თوارეცა და მზეცაო. რალამაზა იბურჩქნება გარემო, მე შენს გარდა არ ვიშევიყოვარებო. რალამაზა იბურჩქნება გარემო,
მეშენზე გარდა ხარვის შევიყვარე ხისტოტებზე ბეღურების ედანო და მათ შორის ერთ ბეღურას ხედაო ორანაზად იბურჩგნება მიდამო შენ სიყვარულს აფლავამდი ზუზიდაო ორანაზად იბურჩგნება მიდამო შენ სიყვარულს აფლავამდი ზუზიდაო. კიდევ ერთი უკვე ცოტა მოგვიანებით შექმნილი სიმღერა "წავალ", ამას მოვისმენთ და შემდეგ ერთი ძალიან პოპულარული სიმღერით დავასრულებთ ალბათ დღევანდელ გადაცემას. მოგისვავ თეტრაჟზე მოგაფრენი ჩალებს და სანამ რიჟერაჟებს ასე გათარებს შემოგისვავ თეტრაჟზე მოგაფრენი ჩალებს და სანამ რიჟერაჟებს ასე გათარებს დაგივარწყდი დალალებს გიალერსები გიგოცრი მაგეთვალებს არ მომბეზრდები ჯირი ჯირი მიგიყვან ეზოს გარებთან გამომიტყვი ვიგიყვარს ის ვერტვალება ჯირი ჯირი მიგიყვან ეზოს გარებთან გამომიტყვი ვიგიყვარს ის ვერტვალება სალალ მიდრა დავიდნე ყვილებს სიყვარული დავიკლებ მაგ მადარაგულს სიყვარული დავიკლებ მაგ მადარაგულს. დღეს მიშა დავამშვიდობთ ჩვენს მენელებს, როგორც დავპირდით ძალიან პოპულარული სიმღერით "ბულბულის ენა შაშვის გალობა". ეს სიმღერა ყველამ კარგად იცის და შეუძლიათ ინტერნეტის საშუალებითაც ვინც გვადევნოს თვალყური იღილონ ეს კადრი. ბატონი ოთარის და შემდეგ პარასკევს უკვე ჩვენ შემოგვევანდებიან შეხვედრის სტუმრები, დროებით ვემშვიდობებთ. რა საკურველია ადამიანები, ვინც აიტაცეს ოთარ ამიშვილის სიმღერები და უკვე თავისი ხელწერით გააჟღერეს. ასე რომ მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე, დიდი მადლობა. ბულბულის ენა შაშვის გალობა. გედი სიმღერა და ნედის ნანა. ასე თბილი და ასე კბილია. ჩემი ხალხი და ჩემი ქვეყანა ასე თბილი და ასე კბილია. ჩემი ხალხი და ჩემი ქვეყანა მესმის გალობა ედმის ვაში მესმის რომ გალობს ნაზი ბულბული ო შურშურ ჟიბოთან შრიალში უშმენა უკმები გადაცემული ო შურშურ ჟიბოთან შრიალში უშმენა უკმები გადაცემული როგორ ვიდა დრმეც რომ გონ სარდა ციგმა და ლაფაზი ბგერა აიქნებოდა მეც შემძლებოდა იმ ბულბული ვიცი
ნაზი სიმღერა რა იქნებოდა მე შემძლებოდა იმულივით ნაზი სიმღერა ბულბულის ფენა შაშვიზე გალობა მომლი მუხასა და დედის ნანა ასე თბილი და ასე თბილია ჩემი ხალხი და ჩემი გოეღანა ასე თბილი და ასე თბილია ჩემი ხალხი და ჩემი გოეღანა მოუსმინე საქართველოს საზოგადოებრივი რადიო 1 FM 102.4